საქართველოში გერმანიის ელჩი პიტერ ფიშერი 26 ოქტომბერს დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებსა და ქართული ოცნების ლიდერების მიერ გაკეთებულ განცხადებებს გამოეხმაურა, სადაც პარტიის წევრები აცხადებენ, რომ წინა საარჩევნო პერიოდი უპრეცედენტო გარეჩარევის ფონზე მიმდინარეობს. პიტერ ფიშერი აღნიშნავს, რომ 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები ქართველი ხალხისთვისაა და გადაწყვეტილებას სწორედ ისიხებს. ოფიციალური ჩვენ გერმანიის სახელით, ჩემი სახელით არაერთხელ ვთქვით, ეს არჩევნები ჩვენთვის არ არის. ეს არჩევნები ქართველი ხალხისთვისაა. თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, ეს მართლა არ არის ჩვენი საქმე. თქვენ შეგიძლიათ გადაწყვიტოთ, როგორი მთავრობა გსურთ. თქვენ შეგიძლიათ ისეთი კანონები მიიღოთ, როგორიც გსურთ. როცა რამეს ვამბობთ, იმიტომ ვამბობთ, რომ საქართველოს შეიტანა განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. ასე რომ ჩვენი მოვალეობაა თქვათ, რა არის კარგი ამ აპლიკაციისთვის და რა არის ცუდი. ამაზე ვსაუბრობთ სწორედ. დანარჩენი წადით არჩევნებზე მიიღეთ გადაწყვეტილება, რა გსურთ. იმედი გვაქვს, გავაგრძელებთ მეგობრობას და პარტნიორობას.